გადავდი ვარ შეკითხვით თავისუფალ დემოკრატებთან. მისი ერთ-ერთი ლიდერი ნინო გოგუაძეა ჩვენი სტუმარი. მე დრო თანაბრად მაქვს გადანაწილებული დაახლოებით 7-8 წუთი ეთმობა თითო სტუმარს. ხაბატო ნინო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. რა სიტყვით თქვენ რამდენად მისაღები აღმოჩნდა ის კვლევები, რომლის ოფიციალური პრეზენტაცია ჯერ არ გამართულა, და ის პრეზენტაციას გულისხმობ, თუმცა უკვე ცნობილი გახდა პარტიებისთვის. გამარჯობა ინგა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, რომელიც ჩვენს მაყურებელს. კვლევებს რაც შეეხება, ჩვენ არ უბრაზობთ კვლევებზე, არასოდეს არ გაურბივართ კრიტიკულ შეფასებებს. ჩვენ არ ვამბობთ, რომ კვლევები ეს არის რაღაც მოგონილი რეალობა, იმიტომ რომ კარგად ვიცით და თუ კარგად დაუკვირდებით რიცხვებზე, არც NDI-ის დროს არ ულაპარაკობდით და ჰქონდა შეკითხვები, მაგრამ ის ტენდენციები, რომელიც არის NDI-ის კვლევაში მოცემული, ასევე ასახულია AIRA-ის კვლევაში. ანუ ის, რომ ქვეყნის განვითარება 70% ამბობს, რომ ქვეყნის განვითარება სწორი მიმართულებით არ მიდის, ეს იყო ტენდენცია, რომელიც ასახული იყო NDI-ის კვლევაში. ის, რომ ჩვენი მოსახლეობის პრიორიტეტებია სამუშაო ადგილები, მათი ეკონომიკური მდგომარეობა, მათი განათლება და ბევრი სხვა მტკივნეული საკითხი, რომელიც ყოველდღიურ ყოფით პრობლემებში ითარგმნება ჩვენი მოსახლეობისთვის, ეს ორივე კვლევამ გამოაჩინა და პოლიტიკური რეიტინგებიც ტენდენციები ამ პოლიტიკურ კვლევებშიც არის თითქმის თანხვედრი. რაც შეეხება ჩვენს პარტიას, ისევე როგორც NDI-ის შემთხვევაში, ჩვენ პარტიას აქვს დიახ მზარდი რეიტინგი. ჩვენი პარტია არის პარტია, რომელსაც აქვს მეორე არჩევანი ყველაზე მაღალი, და ჩვენი პარტია არის პარტია, რომელსაც უარყოფითი რეიტინგი, ანუ ხალხში ნეგატივი თითქმის არ აქვს. დიახ, ჩვენ ძალიან ოპტიმისტურად და რეალისტურად უყურებთ ამ კვლევას, რადგან ჩვენს მუშაობაზეა დამოკიდებული თუ როგორ დავარწმუნებ ჩვენს მოქალაქეებს, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი გუნდი, რომელსაც დიახ შეგვიძლია ჩვენი კვალიფიკაციით, ჩვენი პრინციპულობით, ჩვენი ერთიანობით, ჩვენი პროგრამებით, ჩვენი ერთმანეთისადმი და ანუ ადამიანისადმი ერთგულებით მოვახერხოთ ის, რომ ქვეყანა წავიყვანოთ წინ, ქვეყანა წავიყვანოთ ევროპისკენ, ქვეყანა წავიყვანოთ ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ და უკან მოვიტოვოთ ის წარსული, რასაც მიხეილ სააკაშვილის და ბიძინა ივანიშვილის მართველობა ქვია. ასე რომ ძალიან დიდი პროცენტი კიდევ არის დაფიქრებული ამომრჩეველი, ამომრჩეველი, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ არჩევნები სპორტული შეჯიბრება კი არ არის, რომ ან ნაციონალური მოძრაობის მხარეს იყო და ან ოცნების, როგორსაც ცდილობს ორივე პარტია, რომ წარმოგვიდგინოს, არამედ ეს არის მისი გააზრებული არჩევანი. მან იცის, რომ ამ თავისი არჩევანით აყალიბებს თავისი მომავალი ცხოვრების, თავისი ცხოვრების სულ მცირე 4 წელიწადს. ასე რომ დიახ, ეს ადამიანები არიან დაფიქრებული ამომრჩეველი და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ მოვიგოთ ამ ჩვენი დაფიქრებული ამომრჩეველის გული. ერთი კითხვა მინდა დაგისვა. თქვენ ბრძანეთ, რომ ჩვენ შევეცდებით, რომ უკან მოვიტოვოთ როგორც მიხეილ სააკაშვილი, ასევე ბიძინა ივანიშვილიო. ერთი ძალიან საინტერესო რამ აღმოჩნდა ამ კვლევებში ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის, ეს იყო განსაკუთრებით საინტერესო, როდესაც განწყობების ნაწილში, როგორია თქვენი განწყობა პოლიტიკ კური ლიდერების მიმართ, პირველ ადგილზე აღმოჩნდა პაატა ბურჭულაძე, მსოფლიო ბანი, რომელიც ჯერ არაცხადებს ოფიციალურად, რომ ის პოლიტიკაში მოდის, არჩევნებში იყრის კენჭს. აქედან გამომდინარე, რადგან ახსენეთ ივანიშვილი სააკაშვილი, ხომ არ ფიქრობთ, რომ ერის განწყობა არის ისე ვიღაც ლიდერის ძებნაში, და ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ არჩევნების ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი შეიძლება გახდეს სწორედ აი ამ ლიდერის ძიებით გატაცებული ერისთვის არც მეტი არც ნაკლები უცბად პაატა ბურჭულაძე? ინგა, იცით რა მინდა? და აღირავდეს მე ეს ყველაფერი მონაცემ. რა თქმა უნდა, ბატონი პაატა ბურჭულაძის მიმართ არის კეთილგანწყობა.
ეს არის კეთილგანწყობის ნდობის რეიტინგი. ეს არ არის ხვალ რომ არჩევნები იყო, მას რამდენი პროცენტი დაუჭერდა მას მხარს. დიახ, პატა ბურჭულაძეს ამ საზოგადოებაში აქვს ქველმოქმედის და მსოფლიო ბანდის რეპუტაცია. რასაკვირველია, მის მიმართ უარყოფითი რეიტინგი არ არის, იმიტომ რომ ის ჯერ არ შემოსულა პოლიტიკაში. პოლიტიკაში შემოსვლას თან ახლავს ძალიან დიდი რისკი და ეს რისკი ჯერ ბატონ პატას თავის თავზე არ გამოუცდია. ასე რომ დიახ, ერთის მხრივ ეს არის მის მიმართ როგორც პიროვნების მიმართ პატივისცემა და მეორეს მხრივ არის მოლოდინი სიახლის და ესეც ბუნებრივია სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ჩვენ ხალხს კიდევ ჯერა რომ ვინმე ახალი შემოვა და მას გადაარჩეს. მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი საზოგადო მე წარმატებას უსურვებ ყველას მითუმეტეს პატა ბურჭულაძეს მაგას კი არ ვლაპარაკობ უბრალოდ დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი საზოგადოებაც პოლიტიკურად ძალიან გაიზარდა და მესიების მოლოდინში აღარ უნდა იყოს. თუმცა ეს მაჩვენებელი ქალბატონ ნინო, აი ეს რაზეც მე ხავ საუბრობ, მე მგონი ისევ აი ამ მესიების და ლიდერების მიმართ მოლოდინს გარკვეულ წილად ასახავს. კიდევ ერთხელ ამბობ, განწყობა პოლიტიკური ლიდერების მიმართ კითხვა ასე არის დასმული და პირველად სახელდება პირველ ადგილზე. ანუ ხომ არ ფიქრობთ, რომ თუ ბურჭულაძე გამოვა, ეს თქვენი ცხვების ყოველას მონაცემები შეიძლება აყირავდეს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ხო მუდმივად არის ლიდერზე სწორება, ხო? რა თქმა უნდა, მე ვამბობ, რომ დიახ, ცოტა არის დარჩენილი ეს საზოგადოებაში, მაგრამ სწორედ პოლიტიკური პარტიების დასამტკიცებელია, რომ გამოცდილ პოლიტიკოსებს, გამოცდილ გუნდს უნდა ენდონ პოლიტიკაში. მე ხალხს არაფერს არ ვაბრალებ, თუ რამე ისევ ასეთი მოხდა, ისევ პოლიტიკოსების და ისევ პოლიტიკური პარტიების ბრალი იქნება და არა ხალხის. ჩვენ უნდა დავუმტკიცოთ, რომ საქართველო აღარ უნდა იყოს მესიების და თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდების ძიებაში. მადლობა, მადლობა ნინო, წარმატება მინდა. გისურვოთ ნინო გოგუაძე, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი იყო, ჩვენი სტუმარი. არ ვიცი არის თუ არა ხაზზე პარლამენტიდან ჩართვით, ცოტა ხანში გვეყოლება ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე, მე კი ხათუნა ლაგაზიძესთან გადავალ. მოდი შეკითხვით, იმდენს საუბრობთ ეხა პაატა ბურჭულაძეზე, რომ ბუნებრივად თქვენთან უნდა გადმოვიდა. კითხვით ხათუნა ლაგაზიძეს, სწორედ პაატა ბურჭულაძის გუნდის ერთ-ერთი გამორჩეული წევრი არის ეხლა ჩვენთან სტუდიაში. მადლობა.